Ურჟეზულა არის ფსიქოლოგიური ზეთება. ფიზიკური ჩემზე არ განხორციელებულა, მაგრამ იყო მძაფრი ფსიქოლოგიური. აი, ოდესაც სამსახურში მივიდა ამეთ დილის სამსახურში ადრე და მოვდივარ და აი როგორ გადევნებდი თუ თვალსა და მე მარჩენა რო ეს ადამიანი არ დათანხმებული ყო სამსახურში დათანხმებას და ებრძოლა ბოლომდე როგორც მეური იმსო ბატონი სიმონი გახდათ პრეზიდენტის ადმინისტრაციის საზოგადოებასთან და მასმედიასთან უფროსი მრჩევლის თანამდებობაზე მუშაობდა პირი და მის მიმართ შეთითხნული იქნა ბრალდება ჯაშუშობა სახელმწიფოს ღალატი და აღნიშნული ბრალდებით იქნა დაკავებული იგი. გახსოვთ მაშინ ალბათ რომ აქტუალური თემა იყო საზოგადოებაში გირგვლიანის საქმე, ციხის ბუნტი და ხელისუფლება სურდა ახალი გარკვეული პიარ ეფექტი შემოექტავებინა მოსახლეობისათვის და გადაეტანა ყურადღება რაღაც სხვა ახალ თემაზე. პრეზიდენტის უშუალო დავალებით მოხდა აღნიშნული საქმის ფაბრიკაცია, უდანაშაულო ადამიანი იქნა დაკავებული, რომელშიც ძალიან საქმეში მონაწილეობა მიიღეს უშუალოდ ვანო მერაბიშვილმა, პრეზიდენტის მაშინდელმა ადმინისტრაციის უფროსმა გიორგი არველაძემ, კონტაზოების სამსახურის თავმჯდომარის მოადგილემ შალვა ჟღენტმა. მე მოვხდი მოვლენების მორეებში, ასე ვთქვათ. მოხდა უდიდესი დანაშაული გირგვლიანის ცვლილება. უკვე ჩრდილი დაეცა მართველ პარტიას, მართველ ელიტას, პოლიტიკურ რეჟიმს. და რასაკვირველია, საფრთხეში იქნა იმისი, რომ სავარძლები მორდეული იყო. მეორე მოხდა ციხის ბუნტი, დაიღუპა ხალხი. ამანაც უკვე ცეცხლი შეუნთო უკვე ასეთ ანთებულ პროცესებს. ესე იგი, რა უნდა იყოს? ეს არის ჩვეულებრივი პიარის ხერხი. რაღაცა ისეთი უნდა თქვა, ამას სხვათა შორის იყენებდა ჰებელს, ფაშისტური, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს პროპაგანდის მინისტრი. Da, ისეთი რამე უნდა გამოაცხადო, ისეთი რამე უნდა დააბრალო ადამიანს, რომელმაც შეიძლება ყველაფერი გადაფარდეს. Აი, ზუსტად ამ პრინციპით იმოქმედა მაშინდელმა ხელისუფლებამ.